Მოდით, გადავალოთ, შევავლოთ უპროსწორედ თვალი რესპუბლიკის მოედანს. იქ ჩვენი ჟურნალისტი რატი მუჯირია ახლა და გვეტყვის რა ეტაპზეა ეს შეკრება, როგორი არის აქციის ორგანიზატორების გეგმები და როგორი განწყობა სუფევს ახლა რესპუბლიკის მოედანზე, რატი გისმენთ? არა რუსულ კანონს, კი ევროპას ამ სლოგანის ქვეშ პირველი რესპუბლიკის მოედანზე საზოგადოების წარმომადგენლები უკვე იკრიბებიან. დღეს დაგეგმილი არის აქ სიტყვით გამოსვლები და შემდეგ უკვე იქნება მსვლელობა, თუმცა მანამდე დროების მაყურებელს წარუდგენ სტუმრებს და მათგან მოვისმენ, რატომ არის მნიშვნელოვანი დღეს აქ შეკრება და ზოგადად რატომ არის მნიშვნელოვანი ის, რომ საქართველოში რუსული კანონი არ მიიღონ. ლაშა ბუღაძე, საღამომშვიდობის. რატომ ხარ დღეს აქ, რატომ არის მნიშვნელოვანი დღევანდელი დღე და რუსული კანონის გაპროტესტება? კი ბატონო, უპირველეს ყოვლისა ქრისტიანებს ულოცავ ბზობას. ძალიან მნიშვნელოვანი დღეა ბევრი ასპექტით და გისურვებთ სიმშვიდეს, ბედნიერებას, თავისუფლებას, რაც მთავარია. დღევანდელი დღე კი არის, მე ვფიქრობ, ყოველგვარი გადაჭარბების გარეშე. ეს დღეც და მომდევნო დღეები საქართველოს ისტორიისათვის არის გადამწყვეტი, უმნიშვნელოვანესი. წლები არ ყოფილა ასეთი მნიშვნელობის დღეები. ჩვენ ბევრი ასეთი მნიშვნელობის კონტექსტუალურად დღე გვახსოვს საქართველოს უახლეს ისტორიაში, მაგრამ აი ამ დღეებში ნამდვილად გადაწყდება საიწავა საქართველო. ევროპისკენ შეინარჩუნებს თუ არა რეალურად დამოუკიდებლობას რუსეთისკენ, თუ ივანიშვილი მოახერხებს და გვაქცევს რუსეთის სატელიტად. ძალიან მნიშვნელოვანი არის დღევანდელი მარში, ანტირუსული მარში. საზოგადოება იკრიბება და შემდეგ იქნებიან გამომსვლელებს და შევხედავთ, გამოჩნდება. ჩვენი ამოცანა არის წადი არაძალადობრივი, მაგრამ ძალიან პრინციპული. არ მივაღებინოთ ივანიშვილს რუსული კანონი. კიდევ ერთი კითხვით დაგიბრუნდებით, მანამდე კახასგან მოვისმინოთ, რატომ არა რუსულ კანონს, რა არ მოგწონთ ამ კანონში, რატო აპროტესტებთ? Ну титон რუსული კანონი ეუბნება მაგას სახელწოდება რუსული კანონია და საერთოდ იცით რა, მე ამასთან დაკავშირებით მსჯელობაში შესვლა არ მინდა. იმას რა კანონსაც მიიღებენ ქოცები, ყველაფერი არის რუსული, იმიტომ რომ ქოცები არიან საოკუპაციო ხელისუფლება და ადმინისტრაცია რუსეთის. მათ რა კანონი უნდა მიიღონ ისეთი, რომ საქართველოს რამეში წაადგეს, ხო? დიდი ეჭვი მაქვს რომ არანაირი. აქედან გამომდინარე, ხო? არა რუსულ ხელისუფლებას, არა რუსულ გაულაიტერებს, ესენი აი ფაშისტების დროს, როდესაც საოკუპაციო ოკუპირებულ ქვეყნებში რო მოღალატეებს ნიშნავდნენ ხოლმე ხელისუფლებაში, ესენი არიან ახლა ესენი. გამჭვირვალეობაზე ლაპარაკობენ და მიიღეს კანონი, რომელიც ყველაზე გაუმჭვირვალეს ხდის საქართველოს აი ოფშორების ზონად რომ აქციას. რაზეა საუბარი? რა თქვეს და რა შეასრულეს? და ეხლა რომ რაღაცა ცხრის ტყავში გამოეწყნენ და გამოვიდნენ და გამოლაგდნენ და დაიწყეს ვითომ გამჭვირვალეობა და თურმე ძალიან ადარდებთ ამერიკელები და ევროპელები ფულს რაშიდებენ, ჯერ ერთ ესენ ჩვენი სტრატეგიული პარტნიორობის გარდა მეგობრები არიან და იმათ ეძახიან უცხო ძალას და ამდენი რუსეთის მოქალაქე რომ შემოუშვეს, ფრენები აღუდგინეს და არაფერში რომ არეწინააღმდეგებიან, კი არა, მაგაც საქმეს რომ აკეთებენ, თურმე ეს უნდა იყოს გაუმჭვირვალე. არა რუსულ ხელისუფლებას, ბატონებო და ქალბატონებო, საერთოდ ამათი ნასახი აღარ უნდა დარჩეს არჩევნების შემდეგ ხელისუფლებაში, საერთოდ რუსთავეზეაც ვერ უნდა გაიარონ პარლამენტთან ახლოს. კიდევ ერთი თემა, რაც მინდა ვისაუბროთ სტუმრებთან ერთად, არის ხვალინდელი დღე. ჩვენ ხვალ ნახავთ ადმინისტრაციულ რესურსს და ხელისუფლების ხარდაჭერაქცია, ზოგადად რამოვლენაა, როდესაც ხელისუფლება აწყობს აქციას და რას ეთყოდით იმ საჯარო მოხელეებს თუ საბიუჯეტო მოქალაქეებს, რომლებსაც ხვალ მოუწევთ თბილისში ჩამოსვლა? ხო, ნუ თავისთავად, როდესაც ხელისუფლება აწყობს ასეთ აქციებს, ეს მიუთითებს ცხადია ხელისუფლების კრიზისზე, ივანიშვილის კრიზისზე. ჩიხში არის ის შესული და ჩვენ ყველამ ვიცით და ამის ფაქტები უკვე ძალიან ცხადია, თუ როგორ აიძულებენ ადამიანებს, რომ ჩამოვიდნენ ამ აქციაზე, აშანტაჟებენ, ემუქრებიან სამსახურის დაკარგვით და ასე შემდეგ. ცხადია, ქართულ ოცნებას ყავს თავისი მხარდამჭერიც, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, ყველა კვლევით 85% უჭერს საქართველოს ევროკავშირში გაწევრიანებას. ხვალ ეს ადამიანები მოყავთ იძულებით, რომ თავისი სურვილის და ნების საწინააღმდეგო რაღაცა მასკარადში მიაღებენ
იღებინონ მონაწილეობა რუსულ საბჭოური სტილის, სადაც ტაში უნდა აკრევიონ რუსულ კანონზე, სავარაუდოდ არის ეჭვი რომ კომიტეტია ხომ, შემდეგ შეიძლება სხდომაც დანიშნონ, შეიძლება მოასწრონ, შეიძლება ვერ მოასწრონ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ამ სურათის, ამ ყალბი ილუზიის, იმიტაციური სურათის შექმნა უნდათ, რომ თითქოს და აი ხალხი როგორი ბედნიერია საქართველო რომ გარუსტეს. ეს ძალიან სამწუხაროა. ჩვენი დღევანდელი აქციის მიზანი ისიც აი რომ ყველა საქართველოს ყველა მოქალაქეს გავაგებინოთ ის, რომ სინამდვილეში ამ ფარსში თუკი შეუძლიათ არ მიიღონ მონაწილეობა, მესმის რომ ბევრისთვის ძალიან რთულია ეს, იმიტომ რომ სამსახურის დაკარგვა და სხვა 1000 მილიონი მიზეზია, რის გამოც შეიძლება ადამიანს შეეშინდეს უბრალოდ. მაგრამ ფაქტია, უნდა ვიცოდეთ, რომ ივანიშვილს მიზნად აქვს განსაზღვრული საქართველოდან დასავლეთის განდევნა და ჩვენი დატოვება რუსეთის პირისპირ. ეს არის ყველაზე საშიში რამ, რაც შეიძლება დაგვემართოს. ამიტომ დღევანდელი ჩვენი აქციაც არის კიდევ ერთი აქტი მთელი საზოგადოებისათვის. ქართული საზოგადოება არის ერთიანი, ქართველი ერი ერთიანია. ერთადერთი ვინც ცდილობს ამ ერთობის არევას, ეს არის ივანიშვილი, რომლის უკანაც დგას რუსეთი. ცალსახად, არასოდეს საქართველოში მოგწონს არ მოგწონს, არც ერთი ხელისუფლება არ ყოფილა გაცხადებულად აი ასე რუსული. შევარდნაძეც კი კომუნისტი კაცი, რომელიც რასაკვირველია შემდეგ ის იყო ადამიანი, რომელიც ცდილობდა ინტეგრირება საქართველოს დასავლურ, ასე ვთქვათ, ციხეში, რომ ამით არის ერთადერთი დაცული საქართველოს სუვერენიტეტი. ამიტომ ეს ყველას კარგად უნდა გვესპოდეს. მადლობა. კახა, ჩვენ ხედავთ თეატრალური სცენებიდან მოწოდებებს არარუსულ კანონს, მათ შორის საბიუჯეტო თეატრებიდანაც. თქვენს კოლეგებს, თქვენს სხვა მსახიობებს რას ეთყოდით, რას მოუწოდებდით? ხედავთ თუ არა მათ აქ და უნდა გაგრძელდეს თუ არა თეატრალურ სცენაზე იგივე რაც ხდება ბოლო დღეებში? მოწოდებით ვერაფერს ვერ მოუწოდებ, იმიტომ რომ მათ ჩემზე უკეთ იციან რა დღეშიც არის ქვეყანა და ხედავთ კიდევაც რასაც აკეთებენ, ასე რომ ისინი თავის სათქმელს ყოველთვის იტყვიან, ყოველთვის ამბობდნენ, ჯერ კიდევ 98 წლის შიმშილობიდან ვიდრე დღემდე სულ ჩვენს თავზე გადაიარა ყველაფერმა, უბრალოდ იმიტომ რომ ფიზიკურად რუსთაველზე იყო და არის ჩვენი უნივერსიტეტი, ხო? არაფერს არ მოუწოდებ, გარდა იმისა რომ შევუქო საქციელი ყველას და თქვენ ზუსტად იცით რაც უნდა გააკეთოთ ჩემო მეგობრებო. ამ ეს კი საბიუჯეტო ორგანიზაციებია, მაგრამ ის საბიუჯეტო სამინისტროს და ყველაფერი ეკუთვნის ხალხს. ჩვენ ხალხისთვის ვართ და ხალხისთვის ვაკეთებთ ყველაფერს და 85% უნდა ევროპა და დასავლეთი. დანარჩენს რა უნდა იმ მარჩკულაზე ვერ გავივლით, განსაკუთრებით ხელოვანი ხალხი. ჩვენ ყოველთვის ვიდექით იქ, სადაც არის პროტესტი და ყოველთვის ყველაფერი უნდა ვაპროტესტოთ ის, რაც არ არის მართალი და არ არის სწორი. მადლობა. აქვე მცირედი დახმარება პროპაგანდისტებს, მე დღეს ცოტა ადრე მოვედი აქ. სპეციალურად გადავთვალე და რესპუბლიკის მოედანზე, პირველ რესპუბლიკის მოედანზე მინიმუმ 12000 ადამიანი ეტევა, მაქსიმუმ 25-დან 30-მდე სიმჭიდროვეს გააჩნია, ასე რომ თავების ფლოს რო დაიწყებთ, ეს ამბავი გაითვალისწინეთ. გიორგი, ასეთი სიტუაცია არის ახლა პირველ რესპუბლიკის მოედანზე, ნელ-ნელა მომრავლდა მოქალაქეები, ალბათ მალე სიტყვით გამოსვლებიც დაიწყება, სცენა ყოველ შემთხვევაში მზად არის, ხმის შემოწმებაც დასრულებულია, ნახოთ როგორ გამიტარდება მოვლენები.